Ფოთის მერის მოადგილის ვაკანტური პოსტი პაატა ლაგულავამ დაიკავა. Როგორც ის აცხადებს, ეს თანამდებობა ქალაქის მერმა გოჩა კურდღელიამ შესთავაზა, რაც მისთვის მოულოდნელი იყო. პაატა ლაგულავა 2006-2015 წლებში ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერის ადმინისტრაციული სამსახურის იურიდიული განყოფილების უფროსი გახლდათ. შემოთავაზება ვაკანტურ თანამდებობაზე მივიღე ბატონი გოჩასგან, ქალაქის მერისგან. Როდესაც დადგა საკითხი ბატონი გიორგი ფარაშიშვილის ახალ სამსახურში გადასვლასთან დაკავშირებით, მქონდა კონსულტაციები, მეც რგოლწილად დავფიქრდი შემოთავაზებაზე, მივიღე გადაწყვეტილება. 5 რიცხვიდან, 5 აპრილიდან უკვე ვარ მერის მოადგილის თანამდებობაზე ოფიციალურად დანიშნული. ამ ეტაპისთვის მქონდა შეხვედრები მხოლოდ ადმინისტრაციის სადაც გავიარეთ მიმდინარე თემები. ხვალ მოგესალმებათ, არის ხრატული დღესასწაულე და დასვენების დღე არის. ვიქნებით ღონისძიებებზე წარმოდგენილი, ხოლო შემდეგ უბრალოდ შაბათიდან ვაპირებთ ყველა იმ სამსახურში გასვლას, რომელიც ჩემს კონკრეტულად საკურატორო სფეროში ეხება, ადგილზე გავესვენით მიმდინარე პროექტებს, იდეებს, მოსაზრებებს, თუ რა არის გასახორციელებელი, რა არის დაგეგმილი. ეტაპობრივად გავეცნობით ყველაფერს და უკვე საბოლოოდ დავსახავთ გეგმებს, თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ, რათა ქალაქში უფრო კარგად წარმოჩინდეს ადგილობრივი ხელისუფლება, ქალაქის მერია, სამუშაოები, პროექტები და ღონისძიებები, რომლებიც დაგეგმილია წლის განმავლობაში. და ამის შესაბამისად, უკვე როდესაც ამ ყველაფრის საბოლოოდ ანალიზ გავაკეთებ, წლის ბოლოს ის უკვე ახალი ბიუჯეტის დაგეგმარებისას გვეცოდინება პრიორიტეტები, თუ როგორ უნდა განსაზღვროთ მომავლისთვის ესეთული სფერო და ესეთული პროექტი. შეგახსენებთ, რომ ფოთის მერის მოადგილემ კულტურის, სპორტისა და სოციალურ საკითხებში გიორგი ფარაშიშვილმა თანამდებობა 1 აპრილს დატოვა. მისი განცხადებით, ეს გადაწყვეტილება მან საკუთარი ნებით მიიღო.